ეს არის დღის არხი რადიო იმედზე ზაზა ჭითანაოსთან ერთად დღის აქტუალური თემა 16 საათი 12 წუთი გახლავთ რადიო იმედის დღის არხის ფორმატში განმარტოთ მუშაობას და ახლა გამოვეხმაურებით იმ პროცესებს რასაც ბოლო არ უჩანს სამწუხაროდ 20-ე დღეა საომარი მოქმედებებისა უკრაინაში და კვლავ აქტიურ ფაზაშია იქ საბრძოლო მოქმედებები რადიო იმედის სტუდიაში ამ თემაზე სასაუბროთ დღეს მასპინძლობთ ანალიტიკური ორგანიზაცია ჯოკეგის თავდაცვისა და უსაფრთხოების მიმართულების დირექტორს ბატონ გიორგი ანთაძეს გამარჯობა გამარჯობა მადლობა მობრძანებისთვის ბატონ გიორგი გუშინ უკრაინის თავდაცვის მინისტრმა ასეთი ფრაზა თქვა გამძლეობის ერთი თვე ეს სიტყვა ახსენა და დღეს 20-ე დღე ანუ სრული ერთი თვე გამოდის საბრძოლო მოქმედებებისა და სამხედრო თვალსაზრისით ერთ-ერთი ძირითადი ფორპოსტი რომელზეც აქცენტირებული შეტევებია და დღეს ავიადარტყმების მთელი კასკადი იყო არის ისე მარიუპოლი რომ ქალაქის შიდა კადრები Deutsche Welle-მ გაავრცელა სხვათაშორის დღეს დილით და არაფერი არ არის დარჩენილი ნანგრევების გარდა მეტ ნაწილში და აი ეს ნანგრევებად ქცეული ქალაქი აგრძელებს თავდაცვას ჩვენ წუხელ მოვისმინეთ გვიან გავრცელდა ინფორმაცია უკრაინული მხარისგან რომ გემი აფეთქეს რუსეთის სამხედრო ხომალდი მერე კადრების გავრცელდა და გარდა ამისა დღეს ასე შემაჯამებელი ამ დროისთვის ინფორმაცია რაც გვაქვს 9 შეტევა მასირებული 9 შეტევა ამ დროისთვის განხორციელდა უკრაინის ტერიტორიაზე და ამ დროისთვის 200-მდე დაღუპულ რუსჯარისკაზე საუბრობს უკრაინული მხარე აი ამ მონაცემების გარდა თქვენ როგორც ამ მიმართულების სპეციალისტი რა ინფორმაციას მოგვაწვდის როგორ ანალიტიკას შემოგთავაზებთ რეზიუმე სამხედრო თვალსაზრისით როგორია და შემდეგ გეოპოლიტიკური თვალსაზრისით და ჩვენი კანონებით სიამოვნებით ჭყალებში რა თქმა უნდა ფრიად არასასიამოვნოა რომ ასეთი ადამიანური ტრაგედიების ფონზე გვიწევს აღნიშნული საკითხების განხილვა მაგრამ აუცილებლად გამიმეორებდი იმ ფრაზას რომ ჩვენ ნახეთ ერთი უკვე სიმტკიცის ერთი თვე რომელმაც ფაქტობრივად თავდაყირა დააყენა ამ დრომდე დაუსჯელად მოქმედი კრემლის გეგმები, რომელსაც და ვლადიმერ პუტინის გეგმები, რომელსაც ჰქონდა ილუზია ის, რომ დამაგვირგვინებელი აკორდი უკრაინის სახით იქნებოდა იოლი ლუკმა და აი ამის ასე ვთქვათ გადასაწყვეტად ყველანაირი საერთაშორისო ურთიერთობების ნორმის დარღვევაზე წავიდა და დაიწყო ფართომასშტაბიანი სამხედრო აგრესია სრულიად სახელმწიფოს წინააღმდეგ აბსოლუტურად მოგონილი აბსურდული მიზეზებით და ეს ერთი თვე სამხედრო თვალსაზრისით რო შევაჯამოთ პირველ რიგში აღსანიშნავია რომ ის ხასიათი პირველი 2-3 დღის მოქმედებების რომელიც გამოირჩეოდა რუსული აქტივობა უკრაინაში სამხედრო მიანიშნებდა რომ მოლოდინი ჰქონდა კრემლს რაღაცა სტრაფი შოკური შეტევა განეხორციელებინა რომელიც და მოულოდნელობის ეფექტი მაქსიმალურად გამოყენებით მომხდარიყო თავრობის მართვის ჩამოშლა შოკური ეფექტი მოსახლეობაში წინააღმდეგობის ნების სტრაფი გატეხვა ასევე მოლოდინები იმის რომ განსაკუთრებით აღმოსავლეთ უკრაინაში მოსახლეობა მას ხელგაშლილი შეხვდებოდა მაჩარებს ამაზე ბევრი ირები ინდიკატორი მიუთითებს მინიმუმ ხარკოვი არ იქნებოდა ასეთი პრობლემა უამრავი ვიდეო დილიდან დაიწყოს როგორ შედის რუსული კოლონები და აბსოლუტურად და უკოლებად ხდებოდა ამის გადაღება არამედ ხელს აურუშილი და უკრაინულ მოსახლეობას ანუ ეს იყო მიზანი მართული საჩუმი მათ იმისთვის რომ რუსები მოვდივან მოვდივართ და ხალხი ხაშუქებს როგორ ხდება შედობით არა როგორც ვიცით იმ სამხედრო სიმტკიცემ წინააღმდეგობის ნებამ რომელიც ერთიანობაში უკრაინა მაჩვენა ეს სტრაფი შეტევის გეგმა აბსოლუტურად ჩაშალა სახეზე ნახეთ ყველა ძირითად კომპონენტში სამხედრო კომპონენტში რუსეთის ძალიან მოულოდნელი მე ვიტყოდი მაინც მეწილად ჩავარდნა მომარაგების, ჩავარდნა დაზვერვის, ჩავარდნა დაგეგმვის, ჩავარდნა დიდი საჯარისო ფორმირებების ოპერატიულ სივრცეზე მართვის, აბსოლუტური ლოჯისტიკას ვახსენე, კი ბატონო, მომარაგება. ლოჯისტიკა იმის მომინდა რომ ლოჯისტიკის სრულმა ჩამოშლა, რასაც ჩვენ ასე აღვიქვამთ, ხო? ეფის პრობლემობიმოტელი მეორესთვის სპეციალისტები ხო ეს კიდევ უფრო ნათლად აჩვენებს ამ ყველაფრის ჯაჭვან გაგრძელებას ხო? კი ახლა რეალურად რა შემდგომარეობდა ლოგიკა იმ ადამიანების მათ შორის ჩემი თამადობით რომელიც ვამბობდით რომ ომი არ დაიწყებოდა ეყრნობოდა იმას რომ იქ მოზიდვა ეს 150,000 ადამიანი უხეშად 150,000 დასმული პოლიტიკური ამოცანების რეალისტური შესრულებისთვის იყო არასაკმარისი და უამრავი
aratume argau că adnii artepi tidi moazromne academiul sitor și amomne, no? Talia naclep musalunel iqo, magram. Nemgoni amitomats es iqo albat erti logik. Rogot khedavt gamurdebuli sarke, romelshits iqorevoda Vladimir Putini, sakmaot matqo ara aghmochta, moutkhudit aramarto chven, ara pirlikshi Rusetis eronuli interesebi da im dagvarcinamdegobas daejaxa, romelts ari am momentistvis gadaulakhavi. Samkhedro zalis qma rusmilia aktivuri shetevis შესაძლებ რუსეთმა დაკარგა დიდი სამანევრო ოპერაციები ვეღარ ხორციელდება მთავარი დარტყმა ეხა ხორციელდება მარიუპოლზე და რეალურად რუსეთი გადაასულია იმგვარ სტრატეგიაზე ანუ შეიძლება დავარქვათ გამოფიტვის სტრატეგიის ცდელობა აქ სადაც მაქსიმალური ზიანის განსაკუთრებით სამოქალაქო ანუ მაქსიმალური სისხლის ფას ცდილობს გადაახდენოს უკრაინულ მხარეს ანუ დარტყმა სამოქალაქო მოსახლეობაზე ესე დიდი ადამიანური სიცოცხლის ფასი არის ის რაც უნდა პოლიტიკური წნეხი უნდა განახორციელოს ზელენსკიზე. ვინაიდან სამხედრო გამარჯვებები არ იძლევა იმის საშუალებას რომ რაღაცა ეს თარგმნილი იყოს ისეთ პოლიტიკურ დივიდენდებად რომელიც რუსეთისთვის სასურველ ახალ მშვიდობას შემოშენებს. სამშვიდობო მოლაპარაკების მაგალითზე თვითონ დაიწყება და ერთი თვე გავიდა ამ ბატალიებში ფაქტობრივად მე რამდენჯერმე გავიმეორე და მინდა თქვენს მენელსაც უთხრა რომ ზოგადად განსაკუთრებით დასალური სამხედრო აზროვნება ეყრდომა კლაუზევიცის ცნობილი პრუსელი თეორეტიკოსის ნაშრომს, რომელმაც შემოგვთავაზა ძირითადი საფუძვლები, რაზე დგას სიმტკიცე, სახელმწიფოების და ომის, ასე ვთქვათ, წინააღმდეგობის ნება. ეს არის სამი კომპონენტის: თავრობის, ჯარისა და ხალხის ძალისხმევა და კოორდინირებული ურთიერთქმედება. თუ ეს სამი კომპონენტი ჰარმონიულად ურთიერთქმედებს ერთმანეთთან, მათ შორის არ არის წყვეტა, ასეთი წინააღმდეგობა არის წარმატებული როგორც ეს და ჩვენ ამას უყურებს თავრობის მოქმედებას კიევში ხალხის ჩართულობას წინააღმდეგობის ნებას და შესაბამისად ამ ყველაფერ ზურგამაგრებული უკრაინული ჯარის მოქმედებას ჯამში ეს ქმნის იმ წინააღმდეგობის ნებას რომელიც აღმოჩნდა გადაულახავი ამაზე შეიძლება ცალკე საუბარი მიზეზებზე რუსეთზე რატო დადგა ეს სურათი ფსიქოლოგიური ცალკე შეისწავლისას განხილვის საგანი იქნება რომ დაიხარჯა თუ არა უკრაინის ასე თქვა მეხუთე კოლონაზე გამოყოფილი მილიარდები მართლა და გაიფლანგა თუ არა და სადრა გაიხარჯა და ვიჟიბეში წავიდა რუსული მოდერნიზაციის ჯარის მოდერნიზაციის თანხებიც რეალურად აშკარად აღმოჩნდა რომ თურმე 100%-ით მიზნობრივად არ არის ათვისებული აი ეს ყველაფერმე ჯამში გვაძლევს სურათს რომ დღეს ჩვენ საუბრობთ ოპტიმისტური განწყობით უკრაინის მომავალზე გასაგებია ჩვენ უკვე მოვისმენთ და ხშირი საინფორმაციო ველზე რომ განსაკუთრებულად დომინანტობს უკრაინული მხარე ეს ცალკე აღნიშნის საგანია და ისინი ხშირად ავრცელებენ ხოლმე შემაჯამებელ ინფორმაციას და იქ საუბარია უკვე ამ დროისთვის იმაზე რომ 16000-მდე ჯარისკაცი დაიკარგა სხვადასხვა გუშინ ნატოს სამიტის პირველ შეხვედრაზე რომელიც ასევე გრძელდება და ამაზე ჩვენ ვისაუბრებთ როდესაც აი ამ კუთხით ციფრებზე იყო საუბარი იქ ხაზგასმით იყო რომ 7000-დან 16000-მდე 14000-მდე გუშინდელი მონაცემები და უკრაინულ მხარეზე დაყნობით ნუ ნატომაც რაღაც დაიტოვა ხო ასე ვთქვათ და ეს იმას აჩვენებს რომ თუ ამდენი არა და პროპაგანდის ნაწილია როგორც ამას ბევრი ამბობს ამის ნახევარი ხომ რეალობაა უფრო მეტიც 10-15% უნდა გამოვაკლოთ და მე ამ ყველაფერს ხო რაღაც კონკრეტული წესი არსებობს თქვის ხო თითოეულ გარდაცვლილ ჯარისკაცზე 3 დაჭრილია და ეს ყველაფერი შეიძლება დაჯამდეს მაგრამ ყველაზე ისეთ საინტერესო უცნაურობა ესეც რაღაც ერთგვარ ფსიქოტიპასთან გვაქვს ალბათ საქმე როდესაც უკრაინულმა მხარემ გაავრცელა უმაღლესი პირების სამხედრო გენერალის და გენერალ ლეინტენანტი იყო თუ არ ვცდები ერთ-ერთი ეს საკმაოდ მაღალი რანგის ჩინოვნიკების სამხედრო ჩინოვნიკების რუსი ჩინოვნიკების გარდაცვალების შესახებ ინფორმაცია მერე იქიდან მოვისმინეთ რომ კოვიდს მოუკლავს და არა ტრისტყვიას აი გემთან დაკავშირებითაც ეს საინტერესო მომენტია ხო არ უნდა გაგვიკვირდეს ქვეყანა რომელიც სერიოზულად განიხილავს იმას რომ ბიოლოგიური იარაღი გადააქვთ ჩიტებს და გამიზნულად უნდა იმოქმედოს ამ ბიოლოგიურმა იარაღმა რუსულ სლავურ ეთნიკურ მოსახლეობაზე ასეთი ასე ვთქვათ რიტორიკისთვის ლაბათ ლოგიკურია იმაზე საუბარი რომ თუ შეიძლება ბძოლის ველზე კოვიდით გარდაიცვალონ გენერლები მოკლედ თუმცა გენერლების გარდაცვალების ფაქტი მინდა თქვენ იმას აქვია სმენელს ხა ყურადღება გავამახვილონ მიანიშნებს იმაზე რომ იმდენად რთული საბძოლო სიტუაცია არის რომ მათ მოუწიათ წინა ხაზზე ყოფნა
Sinahaze, ამიტომ ახლოს ყოფნა პირადი მაგალითი ჩვენება გარკვეულ შემთხვევაში, პირად კონტროლზე რომ დავრკოთ ესე. და არა დისტანციურად მართლა. არა იმ დისტანციაზე მუშაობს, როგორც წესი ამ ხელა ჩინის ასე თქვა ოფიცრები მუშაობენ ხოლმე და ეს მთა სხვათაშორის ისეთი საბრძოლო დანაყოფების მეთაურები არიან, რომელიც აბსოლუტურ უმრავლესობა ითვლებოდა ელიტარულ სამყარო სამბრძოლო ნაწილებად. ეს კიდევ ერთი დასტურია იმისი, რომ რუსეთის მეწინავე სამხედრო ძალები განადგურებულია ფაქტობრივად. განადგურებულში იგულისხმება, რომ მათ საბრძოლო ამოცანების შესრულების უნარი აქვთ დაკარული. ეს არ ნიშნავს, რომ პირადი შემოდგმების სხვა 100% არის, ანუ 90 გარდასული, არამედ მე პრომეცას გეტყვით, როდესაც საბრძოლო დანაყოფის 30% დაახლოებით ცხობრიდანაა გამოსული, ეს დანაყოფი ითვლება აბზოლის ასე ვთქვათ უნაროდ. იმ გემთან დაკავშირებით, რომლის უკრაინასთან მისვლასთან დაკავშირებით, ჯერ რუსეთმა გაავრცელა ინფორმაცია და მერე უკვე უკრაინელებმა რო ააფეთქეს გემი, ხო? წარმოვიდგინოთ ამ კლასის სარატოვზეა საუბარი, სულ რამდენიმე სადესანტო ხომალდი არის და მარიუპოლის მიმართულებაზე და სამხრეთში წარმატების ერთ-ერთი მიზეზი არის შედარებით სიახლოვე ლოგისტიკური ხაზების რუსეთის. და ის რომ ნაკლები წინააღმდეგობა იყო სამხრეთში ზოგადად უკრაინულ შეიარაღებულ ძალების. აქედან მოხდა ორი მხრიდან ალყაში მოქცევა მარიუპოლის. აი ამ ლოგისტიკური თვალსაზრისით ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა ბერჯანსკში ამ გემების მუშაობას. იმიტომ რომ ეს არის წარმოიდგინოს ადესანტო ხომალდი, რომელსაც 400-მდე პირადი შემადგენლობა დაახლოებით 20 ტანკი და პროფესიონალური პროპორციები მომარაგებინათ. რა თქმა უნდა, სხვა მომარაგების საშუალებები შეუძლია გადაიტანოს სტრაფად მომარაგოს. ამ უნდა გვარი დანაკარი არის. ალბათ აი ამ ტოჩკების, უკრაინული ტოჩკების ერთთვის მუშობის ყველაზე წარმატებული შედეგია. ორი გემი ანუ ფაქტობრივად ბრძოლის ჩაიძირა და ორი ინდონეზიაში დაზიანდა რომ გავიდნენ. აქედან გამომდინარე ძალიან სერიოზული დანაკარგი არის. თუმცა აღიარება რიტორიკა აღიარება ხო არ უარყვიათ დანაკარგი, უბრალოდ ვერსია შეცვალეს, თქვენს რომ არა პირდაპირ დათხმის შედეგი იყო, არამედ ტოჩკის გადაჭერა რომ მოხდა ჰაერ საწინააღმდეგო სისტემით, მისი ნამცხრობი დაეცა ხომალს, გამოიწვია ხანძარი და გარკვეული დანაკარგების თავიდან ასაცილებლად თვითონ რუსებმა ჩაძირეს. ნუ ესეც ხომ შედეგია, რა მნიშვნელობა ანასხლეტი ჭური მოხდა თუ ნამსხრები მოხდა? შედეგი ხო სახეზეა. არა, რეალურად ვიდეო რომელიც გავცდა იქ ერთი დიდი აფეთქება, რაც მიანიშნებს, რომ იმ გემზე გარკვეული ტვირთი ეს დეტონაცია მოხდა რეალურად. გასაგებია. აი ეს ფრაზეს თქვენ ახლა ისაუბრეთ, პროცესები დასაწყის ეტაპზე სამხედრო რიტორიკა, რომელიც ნელ-ნელა შეიცვალა და ის სამხედრო რეალური სამოქმედო სცენარი, რასაც ახლა ჩვენ ვხედავთ და ასე მიმოვიხილავთ, ჩვენ ასე დისტანციურად ანალიზს ვაკეთებთ და იქ სამწუხაროდ ადამიანები ამ ტყუებს და სხვადასხვა ტიპის საბრძოლო იარაღებს ეწირებიან, ემსხვერპლებიან და მსხვერპლიარიან აი ამ რეალობისა. ციფრები, რომელიც რა თქმა უნდა ყოველდღე იცვლება და ცდილობ ამაზე ყურადღება არ გავამახვილო, როდესაც ანალიზს ვცდილობთ. აი ეს ყველაფერი შეუქმნის თუ არა, შეუწყობს თუ არა ხელს რუსეთის სამხედრო პირველ პირებს და უშუალოდ პუტინს და უბიძგებს თუ არა იქითკენ, რომ ის რაც ბრძოლის პირველი ეტაპიდან სტრაფი, ბლიცკრი გაწოდებული სტრაფი ოპერაცია ვერ გამოვიდა, შემდეგ გაიწელა ეს ყველაფერი და ახლა გადავიდა დისტანციურ სარაკეტო დარტყმებზე. ამ დისტანციურ სარაკეტო დარტყმების შესაძლებლობების, მეტი შესაძლებლობის მქონე და სხვა სტრატეგიული დანიშნულების მქონე სარაკეტო ზომების მიღებისკენ ხო არ უბიძგებს მედგარი დაცვა უკრაინული ტერიტორიებისა რუსეთს? აი უნდა გესმოდეს, რომ პირველი ორი კვირის განმავლობაში დაახლოებით 1000-მდე ზუსტი სხვადასხვა სისტემა იყო გასროლილი. ეს არა მარტო ისკანდერები, არამედ იგივე კალიბრის ტიპის რაკეტები. და ისიც უნდა ვიცოდეთ, რომ ამდაგვარი ზუსტი შეარაღების მარაგები უკვეოსად შეზღუდული იყო ისედაც ომამდე. ანუ დღეს ფაქტობრივად რუსეთი გადავიდა ყველაფრის გამოყენებაზე, რაც კი შეიძლება ისროლოს და ეფექტურობაც სხვადასხვა შეფასებებით არ არის ისეთი მაღალი. მაგრამ დღესაც გავრცელდა ინფორმაცია, რომ წუნი ასე თქვათ ამ იარაღის გამოყენების დაახლოებით 20% მაღალია, რაც არის ცუდი მაჩვენებელი. არასასურველი ესეთ სისტემებისთვის უკვე. რა შეეხება პოლიტიკურ ჭრილში ამ ყოველფრის გამოყენებას, ეს რეალურად არის მაქსიმალური ზიანის მიყენებაზე. პირველ რიგში ასე ვთქვათ, მორალ-ფსიქოლოგიური იარაღია უკვე რა. რა თქმა უნდა, სამხედრო დატვირთვას ატარებს, მაგრამ ეს იარაღი გარდატეხას ვეღარ შეიტანს რუსეთის სასარგებლოდ. რუსეთს აქვს ერთი ვარიანტი, ის რომ
რაღაცა მობილიზაბლია მოახდინოს ძალებს და კიდევ ერთხელ შეეცადოს, ოღონდ უკვე უფრო ნაკლებ ხარისხიანი ნაწილებით რაღაცა ინიციატივის ისევ ხელში აღებას, ან უნდა გადავიდეს რაღაც სხვა პოლიტიკურ შანტაჟზე, სადაც შეიძლება გამოყენებული იქნას არ ვიცი ქიმიური, რაღაც ბირთული რიტორიკაც კი არ არის გამორიცხული. აი ესეთი ბინძური მეთოდები უფრო, ან ირიბი მეთოდები, როგორც შეიძლება იყოს გალითისთვის, სხვადასხვა ესეთი ჯგუფების მომარაგება ბინძური რაღაცებით, რომელიც დედამიწის სხვადასხვა წერტილებში დასავლეთ წინააღმდეგ მოქმედებენ. იგივე ტერორისტული ორგანიზაციების ან მსგავსი ტიპის მოქმედებები. ანუ ეს ყველაფერი რაღაც ჯამში ინსტრუმენტებია, რომელიც შეიძლება შეეცადოს რუსეთი დასავლეთზე მოახდინოს გავლენა, რომელიც თავის მხრივ კიევზე უნდა იმოქმედოს, რომ დროზე დასრულდეს. თუმცა მოლაპარაკებები უნდა გვესმოდეს, რომ საკმაოდ რთული არის იქიდან გამომდინარე, რომ დიდი მანევრის საშუალება არ არის უკრაინისათვის. ამ ხელა წინააღმდეგ უცნობაზე უბრალოდ დანებება ნეიტრალიტეტის ის და ფაქტობრივად ბრძოლის ველის ზე წარმატების სათანადო პოლიტიკურ შედეგად ვერ თარგმნა მიუღებელი იქნება. აქვე დგას ყირიმის საკითხი, აქ დგას დონბასის საკითხი, სტატუსების საკითხი, ასე რომ ბევრი საკითხია გადასაწყვეტა, ეს არ იქნება მარტივი მოლაპარაკებები. ჩვენ ხედავთ, რომ უკრაინა ცდილობს, რომ ცეცხლის შეწყვეტა და უშუალოდ ომის საკითხები გამიჯნოს ყირიმისა და დონბასის საკითხთან. რუსეთი პირიქით ცდილობს ამის შემოტანას და გაერთიანებას ამ მოლაპარაკებებს, იმიტომ რომ რუსეთი თავის მხრივ ცდილობს ის პირველადი მიზნები განახორციელოს, ანუ ნეიტრალიტეტი, ნატოზე უარის თქმა, დემილიტარიზაცია უკრაინის, რაც აი ესეთი ისინი. უკრაინა პირიქით, რა თქმა უნდა, თავის ინტერესების დაცვას, ამიტომ რაზე შეჯერდებიან ძალიან რთული სათქმელი არის. გასაგებია. ამ მიმდინარე რთული და სამწუხარო რეალობის გარდატეხის ერთ-ერთ მნიშვნელოვან ბერკეტად განიხილება და მეც ასე ვუყურებ ის შეხვედრები, რაც ინტენსიურად მიმდინარეობს გუშინდელი დღიდან დღევანდელი დღის ჩათვლით ბრიუსელში, იმიტომ რომ იქ შევახსენოთ რადიომსმელს, რომ ევროსაბჭოს ფორმატში, G7-ის ფორმატში და ნატოს საგანგებო სამიტის ფორმატში მიმდინარეობს შეხვედრები, სადაც უკვე მონაწილეობს ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი და ის იქ ჩავიდა თავდაცვის სამინისტროს პირველ პირთან ერთად. ესეც მრავლის მთქმელია. და გლობალურად რო შევხედოთ უსაფრთხოების ამ მოზაიკას, გვაქვს ამ წუთა შემდეგი სურათი. უკრაინა, სადაც სამხედრო პროცესები აქტიური მიმდინარეობს, რუსეთი თელი დასავლეთის გარემო ფოკუსირება ბრიუსელში იმისთვის, რომ იმჟელონ რა მექანიზმებით შეაჩერონ რუსეთი და როგორ გადაწყდონ ეს პრობლემა და კონტინენტის იკითხარეს ჩინეთი, რომელიც ერთის მხრივ ამბობს, რომ მომი უნდა შეწყდეს, მეორეს მხრივ არ ამბობს, რომ მე არ ვარ რუსეთის მხარდაჭერი. ანუ არც იმას ამბობს, არც ამას ამბობს და ჰუმანიტარულ დახმარებაზე უშვებს უკრაინაშიც. მე მრჩება განწყობა, რომ ახლა ერთ-ერთი გასაღები უკრაინაში მიმდინარე პროცესებისა, ერთ-ერთი გასაღები ამ პოლიტიკური გასაღებების ასხმისა, ერთ-ერთი დიდი გასაღები არის ჩინეთშიც. აი ეს როგორ შეიძლება ტრანსფორმირდეს უკვე დადებით შედეგზე და საომარი პროცესების დასრულებაზე? და ჩვენ გლობალური კონტექსტი არ უნდა დავგვაწყდეს ამ ომის დაწყების წინ. ბოლო აწლეულის რეალური დინამიკა აჩვენებდა, რომ რა თქმა უნდა ეს ტანდემი პირველ რიგში პეკინსთან და მოსკოვს გულისხმობ, იყო ავანგარდში, ოდესე თქვა, არა დემოკრატიული სახელმწიფოების ზეწოლისა მათ გეოპოლიტიკურ სივრცეზე და პირველ რიგში დასავლეთის უკან დახევის შედეგად ეს ორი სახელმწიფო იყო ყველაზე მომგებიან პოზიციაში, მოდი ესე თქვა, და სხვადასხვა დომინანტობას ცდილობდა რეალურად. ის წინაპირობები, რაც ომის წინ იყო მოთხოვნები, დასავლეთს რაც დაუყენეს, ეს ნიშნავდა თანამედროვე დემოკრატიულ ლიბერალურ ღირს წესზე დამყარებული საერთაშორისო სისტემის გადახედვას და რეალიზმის შემოტანას, ანუ ძალაზე და იქ სადაც ესეთი რეალობის შემდეგ, სადაც თავარი არის დიდი სახელმწიფოს ინტერესები, ხო, რომ მცირე სახელმწიფოები ან უნდა ვიღაც რომელიმე მხარეს დადგნენ, ან უნდა იყოს ბუფერული ზონა, ან უნდა სხვა სახელმწიფოების ხელში, ანუ არა თანაბარი სუვერენიტეტის მქონე მოთამაშეების საერთაშორისო ურთიერთობათა სისტემაში. იმის საპირისპირო, რასაც ვთქვა, ეს არის გლობალური წესრიგის გადახედვა, რა თქმა უნდა, გადახედვის ცდელობა. ამაზე მკაფიო არა ითქვა თავიდანვე დასავლეთის ხრიდან. აი ამას მერე მოყვა შემდეგ ნაბიჯად 2 საათიანი ლექცია პუტინის ხრიდან 2 დღით ადრე ომის დაწყებამდე და შემდეგ უკრაინის ესკალაცია. ჩინეთი ამ ტენდენციის ერთ-ერთი ბენეფიტორია, ესე ვიტყოდი. ზოგადად გლობალურ მასშტაბში და ერთ-ერთი მთავარი ძალა, ვინაც
მასიურად ავტოკრატ მას ზოგადად საგარეო პოლიტიკაში ჩაურევლობის პრინციპი აქვს შიდა საქმეებში ქვეყნის. მას არ აინტერესებს თქვენ დემოკრატიული ხართ, აი როგორი ტიპის მოწყობის სახელმწიფო აქვს. თავარი არის ისე ეკონომიკური ინტერესები, თქვა პოლიტიკური ინტერესები და ამ პოლიტიკით ის ფაქტობრივად მთელ ნახევარს სამხრეთ ნახევარსფეროს მოედო, ესე ვიტყოდი. აფრიკაში ძალიან დიდად არის წარმოდგენილი, განავცო თავი სამხედრო ინფრასტრუქტურა. Da, și să bămi să reagirea bai cu Americii. Bazele bici cum nazis picot, economicul interesează bine ca un dinere. Să zvau baze bici, că da, are amici logic, am procese bici logic de curie, nișan e, hoi sro Americii, prinam, pida prița să haldai sro, tauri si moți n-am de gemisi, momol și are cinete, da mi se tauri accent nicneva, să am hrătat musol, da zi, da tchnari o chianeti. Ibat. Ai am ponze, da tchă bule somi, bune brivia, cineț, garcol, țilat, ისთვის ასარგებლო იქნებოდა პროცესი განსაკუთრებით თუ გაიწელებოდა დიდხანს. ან ძალიან სწრაფად გაიმარჯვებდა რუსეთი. რიტორიკასაც რო დავაკვირდე ჩინეთის პირველ დღეებში უფრო პრო რუსულია შედარებით. მაგრამ მას შემდეგ რაც იწელება პროცესი და ხედავს დასავლეთის ძალის ხმების კონსოლიდაციას და ეკონომიკურ პრეცედენტო სანქციებს, ხვდება რომ ეს შეიძლება თუ ჩინეთი ასე ვთქვათ, იგივე ტაივანის მიმართებაში რაღაცა მკვეთრ ნაბიჯებს გადასცას, როგორი შეიძლება იყოს დასალური რეაგირება და დასავლეთის ეკონომიკაზე დამოკიდებულება კიდევ უფრო მაღალია ვიდრე რუსეთის, ჩინეთის. გარკვეული წილად რო თქვა, თავარი ინვესტორი ამერიკის შეერთებული შტატები არ, თავარი პარტნიორი ამერიკა და ევროკავშირი არ. პირველივე ინფორმაცია რო გავცელდა დახმარებაზე ჩინეთის, მაშინათვე ბიუჯეტზე მოხდა გაუფასურება ჩინური კომპანიების ფასიანი ქაღალდების უზარმაზარი ვარდნა ქონდა. აი ეს იყო მარტო ინფორმაციაზე რეაგირება, რომელიც უარყო ჩინეთმა, ხო, არ ვერევი, არ ვეხმარები რაღაც. Anu, am momentistul, ce neți politica are zaniseti. Și așa istorie, unde este toată balansa bune, arți toată straus, arți champus. Vine în teba, ro, radgas, astorze, realura, tamitom, mă pico bolodi, mă chis dacă urdeba procesul bisgan nu-i tare, basta, și aia zlama, misi benefite, bia, kina gamu, i-o si isro, rusel, stamu, kide buleba, cinece, da, misi umsrosit zmi statusi, cinece, așa, da, kide uprogant, kid sta, am procesul bisgan, martes, hadzec, hadia, imitoro, ახლა დათქმას განიცდის რუსეთი ეკონომიკური და საპოლიტიკური თვალსაზრისით ჩვენ ხედავთ. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი მომენტი გლობალური თვალსაზრისით. მოგებული რჩება თვალსაზრისით. იმიტომ რომ ერთის მხრივ ის რაც პუტინმა ლანგარზე მიართვა ბჭყალებში რო ვთქვათ ახლა ჩინეთს არის აი ეს პროცესი. ეს არის ერთგვარი მოდელირება რა მოხდებოდა ჩინეთი რომ ტაივანში შესულიყო. აი თვალნათლი ხედავს ამ მოდელირებას და ახლა აწონის დაწონის შეაფასებს უღირს არ უღირს როგორ უნდა მოიქცეს. და ახლა რატო აღნიშნეთ და რატო გადავედი მე ბრიუსელში მიმდინარე ამ შეხვედრებიდან ჩინეთის თემაზე? იმიტომ რომ არის თუ არა ეს მოცემულობა თუცდები თქვით, რომ ახლა დასავლეთი ცდილობს შექმნას ეს სანქციები ისეთ ფორმატში მოაქციოს და მექანიზმები ისეთი ამოქმედოს და შეტყობინებები ისეთი ფორმატისა იყოს კრემლისთვის, რომ ეს იყოს, ეს არის პრინციპი ძალო შენგეულები მულო შენგაი, ანუ რასაც მოსკოვს ეუბნებიან ირიბად ჩინეთისთვისაც ერთგვარი გზავნილი არა არის რომ არ უნდოდეთ ესე გამოდის. იმიტომ რომ როდესაც ამხელა კრიზისია, რომელიც შემდეგებს ყველას ეს ისრო იქნება პლანეტარული მასშტაბის, სწორედ ეგიგული ხმებოდა, რომ დიდი პროცესი რომელიც მე აღწერე ბოლო 10 წელს დასავლეთის უკუსლა არაერთი რეგიონიდან, ხო? სამხრეთ აღმოსავლეთ აზიიდან, ერაყიდან, ავღანეთიდან ჯარების გაყვანა რა ფორმით, რა სახით, სირიაში კონფლიქტში უკან დახევა სადაც რუსეთმა ის არგებლა. და რუსეთი და თურქეთი ფაქტობრივად გადაარჩინა, ხო, ასადის რეჟიმი რუსეთმა. ეს ყველაფერი. ეს აჩენა და უამრავი სხვა შიდა პოლიტიკური წინააღმდეგობა, რომელიც ნატოს თლიან წლების განმავლობაში რუსთან მიმართებაში ჰქონდა. და დასავლეთის ერთგვარი სიჭრელე. სიჭრელე პოლიტიკური არა კონსოლიდაცია. ეს ყველაფერი ამით გათამამებული რუსეთის შედეგი იყო ეს ნაბიჯები ზუსტად. აი ხა ეს უპრეცედენტო კონსოლიდირებული მცდელობა მოქმედებს ორივეზე ირიბად. რა თქმა უნდა პირდაპირ რუსეთზე, მაგრამ თქვენი თქმის არ იყოს ჩინეთი ეხა თავის სტრატეგიას ალბათ რაღაც კორექტირებები შეიძლება გააკეთოს, იმიტომ დაკვირდება რა შეიძლება დაუჯდეს ხისტი მოქმედებები. გასაგებია და ჩვენი და რამხელა მნიშვნელობა აქვს სამხედრო კამპანიას თუ იწყებ, ის ხო სტრაფი და წარმატებული ასეთ შემთხვევაში, იმიტომ ეხა თქვენ რო წარმოიდგინოთ რომ ერთ კვირაში დაემთავრებინა ძირითადი ამოცანები კრემლს უკრაინაში, ჩინური რიტორიკაც იქემოდა აბსოლუტურად სხვა და გაგახსენებთ იმ საერთო დეკლარაციას, რომელიც რომმა ქვეყანა ჩინეთმა და რუსეთმა მიიღო ოლიმპიადის ბოლო დღეებში, სადაც ერთობლივ ინტერესებს ერთობლივ დახმარებაზე მთლიანად ეს იყო სოფლიოს
ერთობლივი ხედვის სურათის ჩვენება, აი მეორე სამყაროს დემოკრატიულ მათ პრიზმაში. აქეთ არის დემოკრატიული სამყარო, აქ არის ორი დიდი ქვეყანა, რომელიც ამბობს, რომ მე და ჩემი ნაბადია მთავარი. კი ბატონო. აი ამ კონტექსში უკრაინის ფასი იყო ალბათ ბოლო ნიშანი, რომელიც წვანეს აუნთებდა საბოლოოდ, რაღარ რჩებოდა საქართველო. Ну, ак 2008 წელს გეოგრაფიულ სივრცეში რეალურად საქართველოს დარჩებოდა და ეხაც 100-ია. სახაზავი თქვენ რო აიღოთ, აი, სპენალს თქვენს მონასაც ვეთქვი. უკას დახედონ, აიღონ სახაზავი და გადაზომონ რამდენი 1000 კილომეტრით აღმოსავლეთ ჩრდილოეთიდან სამხრეთში. თუ შეხვდება დემოკრატიული ქვეყანა. არა, საქართველო არის ბოლო ესეთი მისტრაფებების, თავისი პრობლემებით, რა თქმა უნდა. მაგრამ თელ ამ დიდ გლობალურ რეგიონალურ იმაში ქვეყანა, რომელსაც ჯერ კიდევ აქვს მისტრაფება, რომ იყოს თავის, ასე ვთქვათ, თანამედროვე მოდელის, ვთქვათ, ცივილიზებული სამყაროს ნაწილი, დემოკრატიული სამყაროს ნაწილი. შავი ზღვის ეკით არის უახლოესი ჩვენი ქვეყანა, დემოკრატიული მეზობელი და მეორე მხარეს იაპონია, უახლოესი საქართველოს მეზობელი, თუ გაუყვებით. დანარჩენი მთელი სახელმწიფოები სულ სხვა ისტორიულ პროცესებს გადიან ახლა. და სხვა პრიზმაში. ასე რომ წარმოიდგინეთ, ჩვენთვისაც რამხანა მნიშვნელობის მატარებელი უკრაინის პადაღებული რიტორიკა კი არ არის, რომ უკრაინაში საქართველოს ბედი წყდება, არამედ ჯერ ნახეთ სამხედრო თვალსაზრისით როგორ დასუსტდა რუსეთი. ყველაფერი გაიწოვა, მათ შორის ჩვენი ოკუპირებული ტერიტორიიდან, თუ რამე ბრძოლის უნარიანი იყო. ეს ხო რუსეთის ძალაუფლების ელემენტებზე მოქმედებს. ამ ყველაფრის აღნიშნა ძალიან გაუჭირდება ასეთ სანქციებში მყოფი რუსეთისთვის ამ დანაკარგების შევსება. იქნება ურთულესი ამოცანა ეს უნდა გესმოდეს ყველას. ასე რომ მის სამხედრო რიტორიკას წესი და რიგით ეს უკრაინის მოვლენები ცოტა გააციებს გარკვეული პერიოდით. დააოკებს. დააოკებს, მოდით ესე ვთქვათ. თუ არ ისვრის ცოტა დიდი ფორმატის ჯორს. ხო, თუ არ გადავიდა ეს უკვე სხვა ეს სხვა ესე ვთქვათ დონის საკითხი არის. ხო, მაგრამ თუ კედელთან იგრძნო თავი, მე მისთვის ანუ მე არ ვამბობ რომ მრავალ კილოტონიანს. კი, მესმის, რომ მინიმალურს. მინიმალურს. რომ შეახსენოს თანაშრომის სამყაროს, რომ ეს გვაქვს. მინიმალური, ასე თქვათ, პატარა მუხტები კაცლებით ნაკლებად ამაზიანებელია. მე არ ვარ ამის, ასე თქვათ, ექსპერტი, მაგრამ როგორც კონსულტაცია გავიარე და ასე ამიხნეს, ასე თქვათ, შესაძლებელი დარგის სპეციალისტებმა. შეუდარებლად სუსტი არის იგივე ჩერნობილის აფეთქებაზე ან იმას. ანუ ხო, ჩვეულებრივი მინიმალური მუხტის ეფექტი, იმიტომ რომ მას აქვს დამანგრეველი ძალა, მაგრამ ისი რადიაციული არჩინები გაცლებით მალე გაიწოვება. გაცლებით უსაფრთხო არის ამ თვალსაზრისით მე რაღაც გეოგრაფია, ვიდრე ის რაც ჩვენ ვიცით. ეს მე რამდენად ვიწევს უკვე ამას საუბარს, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია მე მგონია მე გავწდებით ამ სცენარს. იმედი მაქვს გავწდებით უბრალოდ რადგან თემა გავშალეთ. ჰიროსიმა და ნაგასაკი გვახსოვს, სადაც ლოკალური იყო და ჩვენ ამ სტუდიაში მასპინძლობდით ამ მიმართულების სპეციალისტს, რომელსაც თქვა დიახ შეიძლება მცირე სივრცეზე და ეს მცირე სივრცე საშუალოდ არის რამდენიმე ათეული ერთი მარიუპოლის ხოლმე ერთი დიდი ქალაქი 10 მილიონი იმ მომენტში, მაგრამ შეიძლება ლოკალური იყოს, თუმცა იმ მომენტში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ქარის ნაკაც ღრუბელს და ასე შემდეგ ყოველ კონკრეტულ პირობას იმ კონკრეტულ მარშოს ქალაქის აი ჰიროსიმა ნაგასაკი იყო თაგავ მუყავს ქალაქი იაპონური კლასიკური სახელი, რომელზეც ცეცხმა წამიერად გადაწოდა, ცნობილი ფოტო არკაროა ნანგრევები, მე მგონი არკა ქვიშენობ ერთ-ერთი ასგან. ასე რომ ხა ეს ძალიან ცოტა ესეთი მე ვამბობ უბრალოდ გავრცელების არეალზე ვამბობ, მაგრამ იგივე იმ ჩვენმა სტუმარმა თუ არ მოგვითხრა რომ ჩერნობილში აფეთქების შემთხვევაში ეს ნეგატიური რაც მე ფერფლად და ასე შემდეგ რადიაცია გაიფანტა, ჯერ წავიდა ევროპისკენ და მე ანუ მისი ტრაექტორია ვერ განსაზღვრავს. რა თქმა უნდა, ამას ვეცურსები არის. ხო, შეიძლება რუსეთმა ისროლოს სადღაც და ეს დაგუნდა. ფაქტშოის ეხა რო გავცელდა ინფორმაცია, რომ ნორვეგიამ შეუწყვიტა მეტეოზონდიდან ინფორმაციის გაზიარება რუსეთს, რომელიც ერთ-ერთი ირიბი მიზეზი თითქოს ის იყო, რომ ეს ხელ შეუშლი და რუსეთს ბირთვული რაღაც რეაგების დაგეგმას. იმიტომ რომ ვერ გათვლი და გაურთულება და იმის გათვლა ასე თქვენ ახსენეთ. რაღაც რამეზეს საუბრობთ. ხო, ეხლა ცოტა სხვა საკითხებზე გადავიდეთ. აი, იქ უკვე ვეღარც გავშლით ამდეს ვერ მოვასწრებთ, ცოტა სხვა სიფრთხეა და ახლობით 5 წუთი გრჩება თუ არ ვცდები, ან 6 წუთი საქართველოსზე თქვენ აი ამ დიალოგში ირიბა და ახსენეთ და ძალიან რიტორიკული იქნება ახლა ჩემის მხრიდან აი ამ მოცემულობაში, როცა სურათი არც გამოკვეთილა საით მიდის სიტუაცია, ხო? რა უნდა ვქნათ, ეს რიტორიკული კითხვა იქნება და რაღაც კუთხით მე მგონი ჩვენ ჩინეთის აი ამ პოლიტიკას ჯერჯერობით უნდა მივბაძოთ და აი ეს აზიური პოლიტიკის ეს სივრცე ამ სივრცის ელემენტები გამოვიყენოთ და რადგან გლობალურ წრილში ვისაუბრეთ, აი ამ კითხვაზე პასუხით მინდა დავასრულო თქვენთან დიალოგი.
ახლა ფაქტია, რომ დასავლეთს აქვს ძალიან რთული მომენტი. ერთი მხრივ სანქციებით აგზნომინოს რუსეთს, რომ გაჩერდი საკმარისია და გამოინახო საერთო ენა. გასაგებია, რომ უკრაინა იმდენად მეტად დგას, რომ თუნდაც დასავლეთს, რომელსაც 2008 წელს საქართველოს ჭყალებში პოლიტიკური სისუსტე თუ სამხედრო სისუსტე ერთგვარი საშუალება ჰქონდა ეთქვა, რომ აი თუნდაც ის, რომ თქვენ დაიწყეთ ომი აი ამ ფორმატით, ესაუბრო, რომ ამ მიზეზით რუსეთთან საერთოდ გამოენახა და გაეჩერებინა პროცესი. აი ასეთ მინიმალისტური რეალობაც აღარ არის იქით, ხო? ანუ ერთი მედგარია, ეს არ ჩერდება. სანქციებს უმატებს და უმატებს და ეს სანქციები ხო უფრო მეტად აიძულებს რუსეთს შეტრიალდეს ჩინეთისკენ. ისტორიულად შეიძლება მას იგივე დაიმართოს, რასაც აქამდე სხვებს უკეთებდა, რომ მე ვარ დიდი და მთავარი ძმა და ყველა ჩემზე დამოკიდებული იქნები და ასეთი დამოკიდებული გახდეს იქით, ხო? ხმამაღლა არის უკვე საუბარი, ხო? დოლარი თუ არა, რუბლი ალბათ ვერ მოახერხებს, კარგი, აგერ იუანია. და ინვესტიციების შედინებაზე და შესვლაზეც ჩვენ მოგდის ინფორმაცია, ხო, ვრცელდება. მოკლედ, როგორ შეიძლება აი ეს რეალობა გვაქვს ჩვენ, ხო, უკვე რომ არის დომინანტი სახელმწიფო ამერიკის სახით და ჩინეთი, რომელიც მოდის. ეს პროცესები დააჩქარებს ჩინეთის მოსვლას და რა მექანიზმი რჩება დასავლეთ იმისა, რომ რუსეთი ბოლომდე არ ამყოფოს ჩინურ ორბიტაზე. ჩინური და ჩვენ საკითხზე კი ბატონო, ჩინური წარმატების მთავარი საიდუმლო არის მისი ეკონომიკური სიძლიერე. ამ პარამეტრები დაახლოებით 30-40 წელიწადში ჩინეთი უნდა ომამდეც უნდა გასულიყო მისი, ასე ვთქვათ, ძლიერების ზენიტში. აქ იგულისხმება კონკრეტული ნიშნული, ოდესაც მას ამერიკისთვის პროგნოზით, ოდესაც ის ამერიკას გადაასწრებს ნიშნულოვნად ყველა პარამეტრით. არამხოლოდ ეკონომიკური. ხო, არამხოლოდ ეკონომიკური, მათ შორის სამხედრო კომპონენტების განვითარებით და ასე შემდეგ. ეს გათვლა ეხაც ზალაში არის. რა თქმა უნდა, ნებისმიერი, აი წარმოვიდგინოთ ძალთა ბალანსი, ნებისმიერი, აი კავკასიის რეგიონი წარმოვიდგინოთ. კავკასიაში ძალთა ბალანსი რამდენიმე ძირითადი დომინანტი ძალის ურთიერთ ინტერესებზე დგას. ერთხელ სიყვარი აზერბაიჯანულ-თურქული ინტერესი, მეორე მხრივ არის რუსეთის და სომხეთის, ასე ვთქვათ, მოდი ესე გავარკვიო ვექტორები. ამ ყოველში შუაში არის საქართველო, გარკვეული აი ეს ინტერესების ბალანსი ჩვენ გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ეს შედობა შევინარჩუნოთ. მათ შორის არის დასავლეთი, რა თქმა უნდა, წარმოდგენილი. აი ამ პრიზმაშიც ერთი მოთამაშე რო ამოაგდო, აუცილებლად ვიღაცა გეოპოლიტიკურ სივრცეში ცარიელი არჩება, რომ ეს როგორც ბუნების კანონია, ხო? იგივე ხდება ძალაუფლების ელემენტი აუცილებლად ივსება. ამის არაჩვეულებრივი მაგალითი იყო ის, რაც მოხდა ISIS, ასე ვთქვათ, დაეშის მაგალითი, როგორც ერაკში თამოშალა. გაჩნდა ერთ-ერთი ძალა, მაგალითისთვის ამ ეგრევე გადაავსო მთელი სივრცე და რა ძალის ხმევა დაუშვა დანარჩენ სოფლიოს ამ ყველაფრის მერე დასამარცხებლად კი ვნახეთ. იგივე პრინციპი მუშაობს, ანუ რუსეთის ამოვარდნა და დასუსტება რა თქმა უნდა უადვილებს სხვა ნებისმიერ დარჩენილ დიდ მოთამაშეს მისი ძალაუფლების გამცნობას. დასუსტება. რა თქმა უნდა დასუსტება ჯერჯერობით. რა შეეხება საქართველოს, ნებისმიერი კრიზისი არის ასევე შესაძლებლობა და ახაც მიდის საუბარი. ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა მისე, რომ გამოვიყენოთ ეს საშუალება. და რეალურად ამ მომენტში ჩემის აზრით რუსეთი ვერანერ უკეთ რეაგირებას ვერ მოახდენს, თუ რაღაც ჩვენ ურთიერთობებს იგივე ნატოსთან თუ ესე უფრთხილი იქნება, რაღაც ახალ საფეხურზე გადავიყვანთ. აი პირდაპირ მაპის მინიჭება შეიძლება იყოს. ეს ხო შეიძლება არა ამერიკის შეერთებულ ასევე დანიშნული ამერიკის შეერთებული შტატების არა non major ally, თარგმნა როგორც არა ასე თქო თავრესი მოკავშირე ესეთ ქვეყანა დაახლოებით 17 სახელმწიფო, 19 სახელმწიფო პროსტორად, რომელიც განსაკუთრებულ რეჟიმს აჩენს ურთიერთობის და აადვილებს თავდაცვის უსაფრთხოების ტექნოლოგიების გაცვლას ქვეყნებს შორის. მათ შორის მათი მარაგების გამოყენებაც კი შეიძლება სტრატეგიული. ანუ სტრატეგიული პარტნიორობის სხვა სიტუაციაზე. ამას შეიძლება დაემატოს ისეთი შემაკავებელი ბერკეტის დიალოგის გახსნა, როგორც არის ბაზის განთავსება. ჩვენ ხო გვინდა თუნდაც არა სამხედრო და ლოჯისტიკური. ხო, რაზეც იყო ადრესაუბარი? სასურველია, რა თქმა უნდა, სამხედრო ბაზა. ანუ ისეთი ელემენტები შემოტანა. ანუ ეს ჩემ თუ მკითხავთ, ეს ორივე პროცესი პარალელურად უნდა მიდეს. ნატოსთან ამ მომენტის გამოყენება, რომ ურთიერთობა სხვა დონეზე ავიდეს, თუ მაგრამ ამ ხრივ ახლა სიტყვა ნატოზეა. თუმცა არის გაჟღერებული, რომ რაღაც ახალი უნდა შევთავაზოთ, თუ ეს პირდაპირი თქვა ეხა გუშინაც. რომ ახალ ინიციატივებს ან ახალ კომპონენტებს შემოიტანენ ურთიერთობებში. ეს შეიძლება იყოს მათ შორის ისეთი თავდაცვის იარაღების გადაცემაც კი, ანუ სურვილი თუ იქნება და მზაობა, რომელიც მაგალითად უკრაინა მიიღო ამ პერიოდში. ასე რომ ამის ველი ამისთვის არის
ღია. ამის სიგნალები არის მკაფიოდ, აქ არის ორი რამე ხა განამწყვეტი. ჩვენი პოლიტიკური სპექტრის აქტიურობა, მარიფათი, მოდი ესე დავარქვათ. Da, ის თუ რამდენად გვაქვს უნარი გამოვიყენოთ. Იმიტომ რომ ეხა დისკუსიაში შემოტანა ნეიტრალიტეტის საკითხის და ასე შემდეგ. Რა ვიცი, ხა ძალკე საუბრის თემაა მე თუ მკითხოთ, მაგრამ მე მიმაშა პირდაპირ მავნებლობად, იმიტომ რომ ისტორიულ გამოცდილებას აჩვენებს, რომ აი ნეიტრალიტეტი ესეთ სოფლიო წესრიგში ეხა საქართველოსთვის ნიშნავს უბრალოდ ვასალობას. Ხო, მაგრამ ნეიტრალიტეტი, როდესაც იგივე უკრაინამ ახსენა, იქ ხაზგასმით იყო ნათქვამი, რომ არა ისეთ ნეიტრალიტეტი, რომელიც ხო, ერთადერთი ფორმა, რომელიც ეხა მე საქართველოსთან კონტექსტში საუბრობ, მაგრამ ერთადერთი ფორმა გარანტირებს, რომ ეს არის შეერაღებული ნეიტრალიტეტის ფორმა, როგორც არის მაგალითად შვეიცარია, მაგრამ ამას უნდა პირობები, ეს არის ძალიან მაღალი ეკონომიკური დანახარჯის ქონე. უფრო მეტი მხარდაჭერა საერთაშორისო თანამეგობრობისა. თავდაცვაზე შენ ხარჯავ გაცილებით მეც, ვიდრე კოალიციის წევრი ქვეყნები. 4-ჯერ 5-ჯერ მეც შესაბამის ამის ეკონომიკა უნდა კონდეს, ამის ფინანსები უნდა კონდეს და ამის დრო უნდა კონდეს, რომ ესე გაძლიერდეთ. შვეიცარიას ამის ის კონდა 10 წლეულები და 10 წლეულები მეც ვიტყოდი 1815 წლიდან არის. ხო, მაგრამ ამ დროისთვის არსებული მონაცემების ანალიზი რო გავაკეთოთ, მოლაპარაკების მაგიდასთან, მხოლოდ სიტყვა ნეიტრალიტეტის ფორმატში სხვადასხვა ვარიაცია ღარჩება, ხო, მეტი არაფერი არ არის. ამ ხე ნატოზე უარის თქმა და რაღაც ახალი მექანიზმების გაჩენა უკრაინისთვის ეს უბლოკო სტატუსი გაი რაფორმას მიიღებს გაჩნია. აი იმ ნეიტრალიტეტის ფორმებია. კი, აი ნეიტრალიტეტის ფორმას აქვს დიდი მნიშვნელობა, რომ სიტყვაც საკმაოდ მრავალწახნაგოვანია. ამიტომაც იყო საგულისხმოის მომენტი, რომ საქართველოს კონტექსტში საუბრობ, საქართველოს ისეთი. მაგრამ თუ უკრაინა ამბობს, რომ უკრაინული გაგებით ნეიტრალიტეტი, რომელიც სხვანაირი თვალების საერთაშორისო ხარდაჭერას მოითხოვს, ხო? Tu ის აჩვენებს, რომ ხმედითია, შეიძლება არ არის გამორიცხული იგივე დასავლეთმა უთხრას, რომ კი, აი ეს არის საშუალება ახლა საომარი მოქმედების დასრულების და მხარდაჭერა იყოს. განსხვავება ისაა, გვაქვს რომ ჩვენ კლავდევათ აქტიური მისწრაფებობა ნატოში. ხო. Da, euroatlantikur sitsesh integratsia. Moglet sakhetsipoebrevi interesebis maksimalura chenarchuneba. Mara is sasakhatro krizisi achens nebismeri krizis, es istoriulad gamtketsebuli gamotsdeleba akhal shesadzelobebs da am shesadzelobebs shesakhep signalebi ari gazhgerebul. Amas unda kha mushaoba da gamoqeneba omkhre. Amas unda mushaoba gaanalizeba da sori mimartulobebis aghmochenat da mkvetrat gakhazva. Didi madloba mozdanebistvis, ai am dialogistvis, radiomedi studiashi chven masminzlobdit analitikuri organizatsia Geocase-is tavdatsis და უსაფრთხოების მიმართულების დირექტორს ბატონ გიორგი ანთაძეს ჩვენი დიალოგი აიტირთება რადიო ამინდის Facebook გვერდზე.